ასე ჩორგზეს ელესთვის მოდი ხარ. უკაცრავად ვერ გავიგე. ასე ჩორგზეს ელესთვის მოდი ხარ. ჩემი ძმა ცხოვრობს აქ დიდი ხანია და მონახულება გადავწყვეტა. თითქმის 4 წელი არ მინახავს. უკვე მოვედით. დაგეს და ხომ არ შეგიშოვეთ? არა, არა, სწორად მოვედით. Сахли, ткбели, сахли. Уцнаурия. ეს შეიძლება გამომადგეს. აშკარად რაღაც ხდება. ჩემი ძმა ოთახს არასდროს ალაგებს. მე მგონი დროა ძველი მეზობელი მოვინახულა. ცოტნე როგორ ხარ? გარგად, შე როგორ ხარ? რამდენი ხანია აქ არ ყოფილხარ? მეც კარგად ვარ, მადლობა. ჩემი ძმა ხომ არ იცის სადა? არა, 2-3 დღეა არ შემიმჩნევია. რა ხდება? არ ვიცი, დღეს ჩამოვედი. სახლის კარები ღია იყო, მაგიდაზე ძველი საჭმელი იდო. მისი ოთახიც შევამოწმე და ცხოვრებაში პირველად დალაგებული იყო. ასე გაქრობა არ სჩვევია და უკვე ნერვიულა.
შენ ხომ არ იცი სად შეიძლება იყოს? არა, წარმოდგენა არ მაქვს. ანდაც ერთი ვარიანტია. ეჯვიკი მეპარება იქ იყოს, მაგრამ შემოწმებად ნამდვილ ადღირს. მოკლედ, დაახლოებით ორი კვირის წინ მიყვებოდა შენ ძმა რაღაც ადგილზე ბაბუათქვენის ისტორიას. თურმე, ბაბუათქვენს ყავდა მეგობარი, რომელმაც რაღაც უაზრობა ამოიჩემა, თითქოს და ამ მთებში არსებობდა ზებუნებრივი ადგილი. გამოქვაბული, იქამდე მიღწევა ძალიან რთულია და თუ მიხვალ, რასაც ჩაიფიქრებ, ყველაფერი მოხდებაო. ერთ დღესაც გადაუწყვიტავს წასვლა, ბაბუაშენი ძველი თოფისთან წაუღია და წასულა. უკვე 50 წელი გავიდა, მაგრამ შინ ჯერ კიდე ვარ დაბრუნებულა. კარგი, დიდი მადლობა. ნახვამდის.